ქვეყანა, რომლის შესახებაც დღეს მინდა მოგითხროთ, ერთ-ერთი უძველესი და საინტერესო ადგილია ტურისტებისთვის. კამბოჯის სამეფო სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, ინდოჩინეთის ნახევარკუნძულზე მდებარეობს. მას ტაილანდი, ვიეტნამი და ლაოსი ესაზღვრება. მისი დედაქალაქია პნომპენი. ქვეყანაში მოხვედრა შეგიძლიათ როგორც საზღვაო და საჰაერო, ისე სახმელეთო ტრანსპორტით. როგორც ბევრი სხვა ტურისტი, ტაილანდიდან კამბოჯაში მეც ავტობუსით გადავედი. ქვეყანაში შესვლა საკმაოდ ადვილია. სასაზღვრო გამსვლელ პუნქტზე, რომელიც მხოლოდ ერთ ტრიუმფალურ თაღს წარმოადგენს, ქვეყანაში შესვლის საფასურს $20 ვიხდით. იღებ ვიზას და უკვე კამბოჯის ტერიტორიაზე ხარ. კამბოჯა მსოფლიოს ერთ-ერთი უღარიბესი ქვეყანაა. ერთ სულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი თვეში $15 უტოლდება. ფულის ერთეული რიელია, $240 მილიონი კამბოჯური რიელის ეკვივალენტია. თუმცა აქ სულაც არ არის აუცილებელი ვალუტის გადაცვლა. დოლარით ყველგან ისარგებლებთ. ადგილობრივი ღარიბი მოსახლეობა ძირითადად საკუთარი ხელით გაკეთებული საზიდრებით გადაადგილდება. ეგრეთ წოდებული მოსიარულე ბაზრები მათი შემოსავლის ძირითადი საშუალებაა. იდიან ყველაფერს. ქოქოს, დამხმარ ბანანს, შემწვარ თევზს, ერთჯერად სუფებს ქაღალდის პაკეტებში. კამბოჯა ძალიან იაფი ქვეყანაა. მას $1 ქვეყანასაც უწოდებენ. შედარებით დიდ ქალაქებსა და დასახლებულ პუნქტებში მოსახლეობის ძირითად გადასაადგილებელ საშუალებას მოტოციკლები და მოპედები წარმოადგენს. ადგილობრივი დიალექტების გარდა მოსახლეობა ფრანგულად და ინგლისურად საუბრობს. მოძრაობის წესებზეც მინდა გითხრათ რამდენიმე სიტყვა. კამბოჯაში მოძრაობის დადგენილი წესები საერთოდ არ არსებობს. მოძრაობა თავისუფალია. ვისაც როგორ უნდა ისედაც. გზა საკმაოდ არაკომფორტულია, თუმცა ავტობუსის ფანჯრებიდან დანახული ბუნება იმდენად ლამაზი და საინტერესოა, რომ ამაზე ფიქრიც კი გავიწყდა. უსასრულოდ გადაჭიმული ბრინჯის ნათესები, პატარ-პატარა ტბები, ტროპიკული ხეები, ძალიან ლურჯიცა და საოცრად წითელი მიწა. ამბობენ, ეს წითელი ჭიანჭველების დამსახურებაა. გზად მცირე ზომის დასახლებული პუნქტები გვხვდება. ძირითადად ერთსართულიანი სავაჭრო ობიექტებით და სასტუმროებით. მართალია ტურისტული ინფრასტრუქტურა კამბოჯაში არც ისე განვითარებულია, როგორც მეზობელ ტაილანდში, მაგრამ ქვეყანას წელიწადში საშუალოდ 2 მილიონზე მეტი ტურისტი სტუმრობს. ტურისტების რაოდენობა მას შემდეგ იმატა, რაც კამბოჯაში ფილმი ტომბ რაიდერი გადაიღეს ანჯელინა ჯოლის მონაწილეობით. ანჯელინა ხშირად სტუმრობს კამბოჯას, ზრუნავს კამბოჯელ ღარიბ ბავშვებზე. ანგკორ-ვატისკენ მიმავალ გზაზე მისი ხელშეწყობით აშენებული საკმაოდ ფეშენებელური სასტუმროს ვნახეთ. ამბობენ, ქვეყანაში ერთ-ერთი დიდი სახლი ანჯელინა ჯოლის და ბრედ პიტს ეკუთვნითო. ეს ალბათ მეფის სასახლის შემდეგ. სასტუმროები აქ საკმაოდ იაფია. $10 დღეღამეში მშვენიერ სასტუმროში შეიძლება გაჩერდეთ აუზით და დილის საუზით. სასტუმროში შესვლისთანავე გავფრთხილებენ, რომ ფანჯრები კარგად დახუროთ, რათა მოსკიტებისა და მაიმუნებისგან დაიცვათ თავი. შევდივართ მსოფლიოს ერთ-ერთ უძველეს და უდიდეს სამონასტრო კომპლექსში. ლიანებსა და ერთმანეთში გადახლართულ ტროპიკულ ხეებს შორის მაღალი ქანდაკებების და შენობების მოხაზულობა ჩანს. ანგკორ-ვატი მე-11 საუკუნის მსოფლიოს დიდი მეგაპოლისი გახლდათ 500,000 მცხოვრებით. მის გარშემო სოფლებში მცხოვრებთა რაოდენობა კი 80,000-ს აღწევდა. კომპლექსი 81 ჰექტარზე გახლდათ გადაჭიმული. ქალაქს სამი მხრიდან 190 მეტრის სიგრძის და 6 მეტრამდე სიგანის 3 ხელნაკეთი არხი შემოსაზღვრავს. ისინი წყლითაა სავსე და მსოფლიოს 3 ოკეანის სიმბოლოს წარმოადგენენ. ქალაქმა კომპლექსმა მე-15 საუკუნემდე იარსება. სიამელების შემოსევის შემდეგ კი მოსახლეობა იძულებული გახდა ქალაქი დაეტოვებინა. ხმერების ძლიერი სამეფოს ნაცვლად აქ ჯუნგლები გაბატონდა და ანგკორ-ვატი დიდი ხნით დაუმალა მსოფლიოს. კომპლექსის ხელმეორედ აღმოჩენა ფრანგ ეტიმოლოგ ანრი მოუს ეკუთვნის. ულამაზესი პეპლების ძიებაში ის ჯუნგლებში გადამალულ უზარმაზარ ქანდაკებებიან ქალაქ საოცრებას გადააწყდა და თავის ნაშრომებში აღწერა.
ამბობენ, კიპლინგმა თავისი ცნობილი მაუგლი სწორედ ამ ქალაქის ნახვის შემდეგ დაწერაო. ანგკორ-ვატში ინდუიზმი და ბუდიზმი ერთმანეთს ერწყმის. სამონასტრო კომპლექსი თავიდან ღმერთ ვიშნუს საპატივცემულოდ აშენდა. მის აშენებას მეფე სურიავარმან მეორეს უკავშირებენ. შემდეგ უკვე ემატება ბუდიზმის ელემენტებიც. უზარმაზარი ბუდას ქანდაკებები, რომელთა სიმაღლე 42-დან 65 მეტრამდე აღწევს. ტაძარი წარმოადგენს მერუს მთას, სადაც გადმოცემის თანახმად ღმერთები ცხოვრობდნენ. ტაძრის 5 კოშკი კი მერუს მთის 5 მწვერვალია. კომპლექსი 3 სწორკუთხოვანი გალერეისგან შედგება. კედლებზე გამოსახულია ვიშნუს პატარა გამოსახულებები. მომდევნო გალერეა წინაზე მაღალია და მის სიმაღლეს კიბის საფეხურების რაოდენობა განსაზღვრავს. ამბობენ, კიბის თითოეული საფეხური ერთგვარ სარიტუალო განსაწმენდელს წარმოადგენდა. მესამე გალერეაში შესვლის უფლება მხოლოდ მეფეებს და ბერებს ჰქონდათ. გალერეაში ტურისტებს მხოლოდ ახალმთვარეობის და ნახევარმთვარეობის პერიოდში უშვებენ. დანარჩენ დღეებში აკრძალულია და იქ მხოლოდ ბერები შედიან. სამონასტრო კომპლექსის შუაში დიდი კოშკი დგას. დანარჩენი 4 კოშკი კომპლექსის სხვადასხვა ნაწილებშია განლაგებული. ეზოში 4 ხელოვნურად გაჭრილი ტბაა. გადმოცემის თანახმად მეფეს ძალიან უყვარდა გოგონები და მას 3000 მძევალიც კი ჰყავდა. მეფე ამ ტბებში განსაწმენდელ რიტუალს ასრულებდა, სანამ მესამე სართულზე მდებარე წმინდა გალერეაში ავიდოდა. დღეს ანგკორ-ვატი იუნესკოს მფარველობის ქვეშაა და მსოფლიოს დაცულ ძეგლთა სიაშია შეტანილი. კამბოჯელებისთვის ამ ისტორიულ სამონასტრო კომპლექსს იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ის სახელმწიფო დროშაზე აქვთ გამოსახული. ეს კომპლექსი დღესდღეობით ყველაზე დიდია მსოფლიოში. დიდი შრომა დასჭირდა სამონასტრო კომპლექსის მრავალწლიანი ტროპიკული ხეებისგან გათავისუფლებას და ისეთი სახის მიცემას, რასაც ახლა ვხედავთ. კომპლექსის სამხრეთ ნაწილის გასასვლელში 4 უზარმაზარი ლომის ქანდაკება დგას. დადიხარა მუზარმაზარ ქანდაკებებს შორის. შეხურებს შენობების კედლებზე ამოზრდილ 1000-წლოვანი ხეების რამდენიმე მეტრის სიგრძის ფესვებს დაგრძნობ, როგორ ბატონობს ბუნება ადამიანზე აქ კამბოჯაში. მინდა გითხრათ, რომ სწორედ სამხრეთ აზიის კლიმატი განაპირობებს ამ შენობების და ნაგებობების დღემდე ამ ფორმით შენარჩუნებას. ანგკორ-ვატის წინ მოედანზე გამოვდივართ. მოედანი სავსეა კამბოჯელი ბავშვებით, ქალებით, მოხუცებით. ისინი ყველაფერს გთავაზობენ ქაღალდის ფრანებიდან დაწყებული ტექნიკით და დასასრულით დამთავრებული. ფასი ისევ $1. აქ კამბოჯელი ქალი სულ რაღაც 2 წუთში საკმაოდ მძიმე სამუშაოს შეასრულებს და ქოქოსის სასმელს მოგიმზადებთ.
სულ რაღაც $5 აქ სპილოებითაც შეგიძლიათ გაისეირნოთ. კამბოჯაში ეს ყველაზე ძვირი სიამოვნებაა. კამბოჯაში სპილოს დაჭერა აკრძალულია. ის შეიძლება ლაოსში იყიდო და ქვეყანაში შემოიყვანო. სპილოს ყოლა სოციალურად მაღალი სტატუსის მაჩვენებელი. საათობით შეგიძლიათ უყუროთ მაიმუნებს და დააბრუნდეთ მათ ქცევას. ისინი ტურისტებს არ ერიდებიან, პირდაპირ მათი ხელიდან ჭამენ და ფოტოაპარატის წინაც პოზიორობენ. One had a bushel, the other had a peck. One had a roast near tied around his neck. I'm on the way. I'm going back to Alabama. There comes Sal walking down the street with the run-down shoes tied on her feet. Good morning, honey. Stand over there, baby. Get over there now. Hello, Sal. I know you with the run-down slipper and a tore-up shoe. I'm on my way. მაიმუნებთან წყილად უნდა ვიყოთ. შეიძლება არ მოეწონოთ და ყბენის შემდეგ 30 ვაქცინის გაკეთება დაგჭირდებათ. ქუჩებში სეირნობისას, ღია ბარებსა და რესტორნებში კამბოჯელ მოცეკვავეებსაც წააწყდებით. ღია და მკვეთრი ფერის სამოსში გამოწყობილი გოგონები და ბიჭები უმოძრაო სახეებით ცეკვავენ. ემოცია მხოლოდ ხელების მოძრაობით გადმოიცემა. საკმაოდ საინტერესო სანახაობაა. კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს სანახაობას კამბოჯაში ეგრეთ წოდებული მცურავი სოფლები წარმოადგენს. დამერწმუნეთ ამის ნახვა აუცილებლად ღირს. მცურავი სოფლები ტონლე საპის ტბაზეა განლაგებული, რომელსაც კამბოჯელები დიდ სუფთა წყალსაც უწოდებენ. ტონლე საპის ტბა ყველაზე დიდი წყლის აუზია ინდოჩინეთის ნახევარკუნძულზე. ტბა მხოლოდ 2700 კვადრატულ მეტრს ფარავს და მისი სიღრმე მხოლოდ 1 მეტრია. წვიმების სეზონზე კი იზრდება და მისი ფართობი 16000 კვადრატულ მეტრს, სიღრმე კი 9 მეტრს აღწევს. მცურავი სოფლები კამბოჯაში გასულ საუკუნეში ვიეტნამის ომის შემდეგ წარმოიშვა. როდესაც ვიეტნამელები იზოლებულნი გახდნენ, მშობლიური ადგილები დაეტოვებინათ და თავი კამბოჯისთვის შეეფარებინათ. ადგილობრივი კანონის თანახმად კი არაკამბოჯელს უფლება არ აქვს ქვეყნის ტერიტორიაზე დასახლდეს.
წყალზე ეს კანონი არ ვრცელდება. ამიტომ ვიეტნამელებმა და სხვა დევნილებმა გამოსავალი ნახეს და ტბაზე დასახლდნენ. ცურავი სოფლები. ეს არის ერთმანეთზე გადაბმული ტივების, ნავების, 1000 გვარი ნივთების და თქვენ წარმოიდგინეთ, წყლის თასებისგან აგებული სახლები. ადამიანები აქ იბადებიან, იზრდებიან, ქორწინდებიან, აჩენენ შვილებს და აქვე იხოცებიან. ცურავ სახლებზე ამზადებენ საჭმელს თევზისგან, რომელსაც იქვე ტბაში იჭერენ. სვამენ ამავე ტბის წყალს. სოფლებს აქვთ მცურავი სკოლა, მაღაზია და პოლიციის შენობაც კი. ცურავ სახლში ტელევიზორსაც ნახავთ, რომელიც აკუმულატორით იკვებება. სარგებლობენ ინტერნეტით. ნავებზე აქვთ გაშენებული პატარა ბოსტონები და შინაური ცხოველებიც კი ხავთ. ცურავის სოფლების პატარა მაცხოვრებლები ბავშვობიდან სწავლობენ თევზის ჩერას, ბადის დაწუნას და წყლის თასებით გადაადგილებას. კამბოჯელები და ცურავის სოფლის მაცხოვრებლები ერთმანეთში არ ქორწინდებიან. ისინი სოციალური სტატუსით მნიშვნელოვნად განსხვავდებიან ერთმანეთისგან. მიუხედავად საოცარი სიღარიბისა, ადგილობრივი მცხოვრებლები ბედნიერებით ჩანან და ხშირად იღიმიან. როგორც ჩანს, ისინი შეგუებულნი არიან თავის ყოფა ცხოვრებას და სხვა საზრუნავი არ აწუხებთ. დღეს მათი რაოდენობა მილიონზე მეტს აღწევს. ისინი ძირითადად თავს თევზჭერით ირჩენენ. ოფიციალური მონაცემებით, ტონლესაპის ტბაზე დღეში რამდენიმე 1000 ტონა თევზს იჭერენ. სწორედ თევზია კამბოჯელებისთვის შემოსავლის მთავარი წყარო. მოსახლეობის 80-85% უმუშევარია. მათ არ აქვთ პასპორტი და არ იციან წერა-კითხვა. ისინი თევზჭერით ირჩენენ თავს, ყიდიან ან ცვლიან სხვა პროდუქტებში. ცურავ სოფლებთან მოსახვედრად ძველი მოტორიანი ნავის დაქირავება და სულ რაღაც 9 საათი დაგჭირდებათ, თუმცა შეიძლება ნავების საცობშიც კი მოგიწიოთ დგომამ. ამიტომ წინასწარ გავთხრათ, მოიკრიბეთ მოთმინება და იქონიეთ საკმარისი დრო.